დაინიშნება 24 წელს. რო დარჩება ბიძინა ივანიშვილი. აი ეს არის ჩვენი განსხვავება. რომ მიხვდა გიორგი, რომ ამათგან არაფერი არ არის, ვიწვალეთ, ვიწვალეთ, ვიწვალეთ. ეხლა ვთქვით, რომ ჩავხსენით სია, ამითი უთხარო შენ არ გეგონოს, რომ შემოვდივართ ჩვენ პარლამენტში, თავში არ მოგივიდეს, რომ შენ ანუ მათ რომ არ ჩახსნეს სია, ამითი სიგნალი გაუშვათ, ოცნებასთან რომ შემოვდივართო, ასე აღიქვა. არა, ერთი წუთი, არც არ აღვიქვა, ერთი წუთი წევა, გიპასუხოთ. იოლი დეტალია და ეხლა რატო გწამებთ სილს, რომ გავნმართოთ, თქვენ ჩახსენით სია იმ ხალხის, ვინც ვერ მოხვდა პარლამენტში. თავისი სია არ ჩახსნეს. თქვენ ერთი წუთით რა, გუშინ. დასქვია, მეუბნები, მე ჩემი სია, ჩემი მანდატი დავთმე. გუშინ არის ყوامი შესაძლებელი. ქენ ახლა ავანჯურისტობ თქვენ ავანჯურისტობ თქვენი მანდატის დათმობის დღე მოდის ამ კვირაში 4 შაბათს მანამდე და გაამზადო განცხადება ხო კარგად ეხლა ხარ გამზადებ განცხადების გამზადების ეტაპზე ჯერ დაიკეთებიათ მემგონი არაფერი გუშინ ჩახსენით არაფერი ტრიში პატრავა თუ ისე ალკოჰოლის აშულს რას ქვია მე რაღაც ფაერა თქვენ როგორ ჩახსენით უკაცრავად უკაცრავად ერთი წუთი თქვენ ჩახსენით სიები რომელიც ვერ მოხდნენ პარლამენტში ყველა მესე გააკეთა გასაგებია მანდატებზე უარი იქონიეთ მე მესმის რომ ნაკლებობა გაქვს პარტიაში ისეთ რამეს ნუ იტყვით ეთიკის იურისტი ვარ და ისეთ რამეს ნუ იტყვით რასაც ზუსტად ვიცი პროცედურა და ერთი წუთით მადროვეთ თუ შეიძლება მადროვეთ ერთი მეორე არ მაკადროთ რომ რაიმე თქვი ეთერში და თქვა მაპატიეთ თქვი რომ ჩავხსენით ესე იგი ესეა მორჩა მე ალკალისაშულს კი არ მგებარ ხო არ გაგიჟებ ხარ შემთხვევით ჩავხსენით სრულმა ოპოზიციამ ეს იყო პროცედურა გუშინ მთელი აქტი გავაკეთეთ მადროვეთ ერთ წუთს ახლა გითხრათ ეს არის ფუნდამენტური სხვაობა ჩვენ შორის ეს ერთი და მეორე თქვენმა ლიდერმა გააკეთა განცხადება რომ შემოდით მიმართა ოპოზიციას ესეც სხვაობა ჩვენ მიმართავთ ოპოზიციას რომ არ შევიდეთ აი ეს არის ჩვენ შორის სხვაობა არ უნდა შევიდეთ იმ დროს ახალეში არ არის ჯერებთ ერთი წუთი თაკო ერთი წამით რომ შესაძლებელია ელისაიდერს უკითხეთ შესაძლებელია აი ერთ რაღაცას ვიტყვი ჩამა შემოდით ოპოზიციას მიმართა თქვენმა ლიდერმა აი ეს სხვაობა ჩვენ შორის ჩვენ მიმართა ერთმანეთს ნატოს ამას ჩვენ გავარკვევთ ელისაშვილმა ევროკავშირის ევროკავშირმა ვისრა უთხრა ამას ჩვენ გავარკვევთ თქვენ უწუხართ თქვენ მიხედეთ თქვენს თავს თუ გნებავთ შედით თუ გნებავთ ნუ შეყვავთ იქონიეთ მართლაც ამის ვაშკაცობა, ან შედით, ან გამოდით. დაანებეთ თავი ოპოზიციას, რომელიც იბრძვის მონოლითურად თუ შეიძლება. ჩვენ გადავწყვიტავთ, ჩვენ რა ბრძოლის მეთოდები გქონდეს სამართლებრივად და ყველანაირად. დიახ, განა არ გჯერა. არ წამოვიდნენ. ჩვენს თუ დაგვწამებთ, არ არავინ არ წამებთ, თქვენ საკუთარ თავს თუ მიხედავთ, ყველაფერი რიგზე იქნება. არ წამოვიდნენ ჟვანიას შეცვლაზე, არ წამოვიდნენ ახალ არჩევნებზე, არ წამოვიდნენ არაფერზე, გარდა იმისა, რომ რეფორმებზე დავილაპარაკოთ. 24 წელს ეს არის არაფერი. გუშინ შედგა ერთპარტიული პარლამენტი და ეს არის ოპოზიციის უდიდესი მიღწევა იმისთვის, რომ მომავალში იბრძოლოს ქართული სახელმწიფოს მიწაცებული სახელმწიფოს გადარჩენისთვის. ვაგრძელებთ დიალოგს იმიტომ, რომ იქნებ კვლავ მივახციოთ, რომ როგორმე და როგორმე მივიღოთ ვადამდელი არჩევნები. აი ეს არის ჩვენი მოთხოვნა. უკაცრავად, აი ერთი ასეთი კითხვა და მე ზურასთან უნდა გადავიდე. აი პოლიტპატიმრების ნაწილზე მინდა რომ კითხოთ. პოლიტპატიმრებზე ხომ ამბობთ რომ დოკუმენტში ვერ იქნება ასახულიო და აი რა გარანტია? მე არ ვამბობ, ისინი ამბობენ. ხო და არ ანუ დოკუმენტში ვერ იქნება ეს პოლიტპატიმრების თემა ასახული და მაშინ რა გარანტია არის რომ შესრულდება ეს? აი როცა ლაპარაკობთ იმაზე, არა რომ იმიტომ რომ 8 მარტის შეთანხმება გვახსოვს ხო ჩვენ მაგალითად გარეთ გამოვიდნენ უბილავა უკუაშვილი, მაგრამ რურუა მაგალითად რომელსაც ასევე იყო შეთანხმება არ გამოსულა. ინგა ნახეთ. იურისტი კაცი ეთანხმებით ზეპირ შეთანხმებას? ეს ხომ ახლა მაგათი პოლიტიკური თაღლითობა რასაც თქვენ ეთერში აკეთებთ. ეს რა უბედურება. იურისტი ვარო, იქა მოუსმინოთ ეთანხმებით. მოუსმინოთ ლევანს და შემდეგ ზურასთან კითხვა და უკვე ნელ-ნელა მე არ ვამბობ, რომ მე ვამბობ ამას ამოს ქართული ოცნება. და მე ვამბობ ასეთ რაღაცას. თუ პოლიტპატიმრების საკითხი არ იქნება გადაწყვეტილი, იქ შესვლა უბრალოდ ადამიანურად იქნება ამორალური. და იმ შე თუ გამოვლენ შეხვალ. ერთი წუთი დავასრულებ. ა თუ ის ხალხი არ იქნება გარეთ, უბრალოდ არ მოაწერ იმ დოკუმენტს ხელს და მორჩა და თუ არ მოაწერ ხელს, ესე იგი შეთანხმება არ შედგა. მარტივი საკითხია. ხო, და მანამდე თუ გარეთ იქნებიან, მაშინ და ყველა საკითხს შეთანხმდები ის ხალხი თუ გარეთა, ესე იგი ყველა ლევან, ვინ არიან ადამიანები, ვისი გარეთ გამოსვლის შემთხვევაშიც გვარები მინდა თქვენ რომ და მისახელოთ, თქვენ იფიქრებდით, რომ ხო, ეს ძალიან დიდი მიღწევაა და რატომაც არა შევალთ პარლამენტში. არა, ხო, გვარები და დაგისახელოთ. აი მაგალითად გიორგი რურუა.
რა სიტყვით არის ის პოლიტპატიმარი? გიორგი, რო არის პოლიტპატიმარი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის დაჭერილი დანაშაულის, რომელიც მას არ ჩაუდენია. და მის გარდა კიდევ ორ ადამიანზე არის უკვე, რადგან ის ორი ისნის კომისიის წევრები გამოუშვეს, ნატალია ილიჩევა და ივერი მელაშვილი. ანუ თქვენ ახლა ლაპარაკობთ სამ ადამიანზე? მე ახლა ვლაპარაკობ სამ ადამიანზე, რომელიც არის ოპოზიციის მოთხოვნაში. შეიძლება ეს გახდეს მიზეზი, თუ ისინი გარეთ გამოვლენ, რომ თქვენ პარლამენტში გიხილოთ? მარტო ეს ხო ვერ იქნება მიზეზი? გავიგე, გავიგე, ანუ არა. ანუ არა, მითხარით. ხო, ძანეთ და ზურასთან მარტო პოლიტპატიმრების საკითხი. მარტო პოლიტპატიმრების საკითხი. სხვა საკითხებისგან განცალკავებულად ხო ვერ გადაწყდება? გავიგე, ანუ არაპირებ ჩესვლას. ეს უნდა ამის განცხადება მოხდეს პაკეტში სხვა საკითხებთან ერთად. შესვლა არ შესვლა. აი რა არის თაკო გაუგებარი, რატო გაბრაზებ? შენ რატ გავიგე? აბსოლუტურად უბრალოდ განსხვავებაა. ეჭვი გაქვთ რომ მაინც შევლე? აი რატო ბრაზებ? მაგრამ თუ ინტერესდები, არც მივართავთ რომ აი რატო უნდა შევიდე პარლამენტში? აი გულწრფელად გეკითხე, რატო უნდა შევიდე? ლევან, რაში მაინტერესებს? მე ნაკლებად ინტერესდები თქვენი შესვლით. რა უნდა გავაკეთო მე ერთ ორს? ლევან, მე ანუ არ შედიხარ და წერტე. ერთმანეთს მიმართეთ თქვენ და ერთსაც. ოპოზიცია შევა, ანუ ინსტიტუციურად. თუ ოპოზიცია შევა, ხვები თუ შევლენ შეხვალ თქვენ. თქვენ არ შევდით. რა, მოდით, მაშინ მე დავსვა ესეთ კითხვას. კი ბატონო, და ზურას უნდა დავსვა. მე დავსვა ესეთ კითხვას. აი და თქვენ გნებავთ, ყველამ უპასუხოთ, მე უპასუხებთ. რა ჩაითვლება ოპოზიციის შესვლად პარლამენტში? რა, აი ეს როგორც აქტი, რა ჩაითვლება? გადასარევი კითხვა, რა ჩაითვლება? უთხარით და ზურას და ქალთან თაკო შესვლა სამი ადამიანის? ზურა, თქვენი აზრით მაინტერესებს, ძალიან კარგი კითხვა, რა სიტყვით, რა ჩაითვლებაო? შესვლა. გასნიშნოს, რა ჩაითვლება? არ შევედით ოპოზიცია უკვე. თქვით უკვე და არ შევედით ვერ. გავიგე რას ასმენით. შეთანხმებას ხო ხელი მოვაწერო თქვა, რა ჩაითვლება? რომელ შეთანხმებას თქო, რა ქვია? ჩემთვის და ოპოზიციის მნიშვნელოვანი არის ახალი არჩევნები. თუ ახალი არჩევნები იქნება, რომ ეს ტერორისტი წავიდეს სათავეში რომ არის, აი ის იქნება შეთანხმება. მე არ მივსულვარ იქ, გაყალბებულის გამო დავსვით საკითხი. თქვენ რისთვის გამოხვედით ქუჩაში? პოლიტპატიმრები რომ გამოგეშვათ, მადროვეთ ახლა. პოლიტპატიმრები რომ გამოსულიყვნენ, სისტემარო რეფორმებზე გვესაუბრა, თუ პირველი გამოსვლა თქვენ რომ დააფიქსირეთ და თქვენი ლიდერი რომ ყვიროდა და რომ აი გაყალბდა, გაყალბების გამო გამოვედით არა? ის გაყალბებული არჩევნები. მადლობა, დიდი მადლობა თაკო. ეს არის უპირატესობა. ხო, ეხა დავასრულოთ, ლევან, უპასუხეთ და ზურასთან გადავდივარ. კარგი, დიდი მადლობა. მე კიდე გეტყვითო. ჩვენ რომ გამოვედით, დავიწყეთ. მე ამიტომ გამოვედი ოპოზიციაში. კარგი, ვაცადოთ, გთხოვთ. ჩვენ რომ გამოვედით, დავანახეთ ეს ცულოვნება. განვაცხადეთ ბოიკოტის შესახებ. ეს პროცესი მოიყვანეთ აქამდე. სწორედ ამის შედეგია დღეს, რომ ორი ადამიანი უკვე გარეთ არის და ის პაკეტი, რომელიც დევს შემოთავაზება მაგიდაზე, ამ ბოიკოტმა უკვე ეს შედეგი გამოიღო. იქ არის საარჩევნო რეფორმა, რომელზეც ეუთო ოდირი 5 წელია ეუბნება, რომ იმის მეათედი მაინც გააკეთეთ, მაგრამ იმასაც არ აკეთებენ. ამიტომ მოდით რა, ამან ნიშნულოვანი შედეგი უნდა გამოიღო. გასხავებული აზრი გაქვთ ის გამო შეიძლება. მადლობა, მადლობა, დრო არ გამოიყო. არ მაქვს ეს აზრი. კარგი, მესმის, კიდევ